სამშვიდობისა TV4-ის პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს ქრონიკის საინფორმაციო სამსახური. დღის მთავარ სიახლეებს ლიკა ტურიაშვილი გაგაცნობთ. კომპანია ენერგოპრო ჯორჯიას მიერ არასწორად შესრულებული სამუშაოების გამო მოსახლეობას სარდაფები ეთბორება. მე-17 მიკრორაიონის მე-13 კორპუსის მცხოვრებლები დახმარებას ითხოვენ. მათი თქმით, კომპანიამ კორპუსის ტერიტორიაზე ელექტროსადენების შეცვალა, რის შემდეგაც ასფალტის საფარი არასწორად დააგო და წვიმის დროს მათი სარდაფები და სადარბაზოები წყლით ივსება. საქმეში უკვე ჩაერთო დავით აღმაშენებლის სახელობის ადმინისტრაციული ერთეულის მაჟორიტარი დეპუტატი გიგა ჟღარკავა. საკრებულოს დეპუტატის თქმით, მოსახლეობამ ენერგოპროს მიერ სამუშაოების ჩატარების დროს დაშვებული შეცდომის გამოსწორების მიზნით ადგილობრივ მთავრობას მიმართა. ჟღარკავას თქმით, მას უკვე ჰქონდა კომუნიკაცია კომპანიასთან, სადაც განუცხადეს, რომ პრობლემა ერთ კვირაში მოგვარდება. გიგა ჟღარკავა აცხადებს, რომ იმ შემთხვევაში თუ კი საკითხი დათქმულ ვადებში არ მოგვარდება, ხელისუფლება კომპანიის მიმართ მკაცრ ზომებს აამოქმედებს. რატომ ვერ მოხდა კომპანიის მხრიდან სამუშაოების ხარისხიანად შესრულება, ამ კითხვით დღეს ჩვენ კომპანიასაც მივმართეთ. ენერგოპრო ჯორჯიაში მხოლოდ იმას ადასტურებენ, რომ სამუშაოები ადგილზე მართლაც მათი კონტრაქტორი კომპანიის მიერ შესრულდა. პადლები წყლით ივსება და იმის დროს ვაფშე თავისი ეპადლები. ვერ დაასხეს კარგად ალბათ. ვინ შეასრულა სამუშაოები, იცი? ელექტროების სიმან ამოთხარეს და იმათ შეასრულეს ეს სამუშაოები. ენერგოპრო? კი. თავიდან არ გქონდა თქვენ მოთხოვნა, რომ კარგად შეესრულებინათ თქვა? კი, ქონდა მოთხოვნა, მაგრამ რომ მოვიდნენ რა ვიყო აქ და გააკეთეს ავიდნენ. მე დაიწია და მოთხოვნა და წყალი ჩადის პადლებში ახლა. იტბორება? კი, რა თქმა უნდა. და რას ამბობენ, გითხრეს რამე პასუხი? ეს გავაკეთეთო, მაგრამ ჯერ არ გამოჩენია რა. როდის იყო ეს დაახლოებით? რაღაც 1-2 კვირის უკან. გარდა იმისა, რომ მოსახლეობას შევხვდი, პირადად ვესაუბრე ენერგოპრო ჯორჯიას წარმომადგენლებს და მათგან, ასე ვთქვათ, გარანტია მივიღეთ იმის, რომ კვირის ბოლომდე აუცილებლად აღმოიფხვრება აღნიშნული პრობლემა. საგულისხმო არის ის, რომ არ აქვს მნიშვნელობა რა პრობლემის არსს, ასე ვთქვათ, დიდი პრობლემაა, მცირე პრობლემაა, ყველა შემთხვევაში ასე იყო და ასე იქნება, რომ ნებისმიერი საზოგადოებრივი ინტერესი, სამოქალაქო ინტერესი ჩვენი მხრიდან აუცილებლად იქნება ძალიან პრაგმატულად და ასე ვთქვათ შედეგზე ორიენტირებულად ჩვენი მხრიდან გატარებული. რაც შეეხება კიდევ მეორე ენერგოპროს, ველოდებით კვირის ბოლომდე თავის თავოცხადე რამდენადაც მივიღეთ ამასთან დაკავშირებით გარანტიები და ნახოთ კვირის ბოლოს. დიდი იმედი გვაქვს, რომ დასრულდება და აღმოიფხვრება ეს პრობლემა, თუ არა, შემდეგ ვისაუბროთ კიდე ამაზე. აღნიშნული სამუშაოები შეასრულა კომპანიის კონტრაქტორმა ფირმამ, ხარვეზი ნამდვილად დადგენილია, კომპანიაში ცნობილია, კომპანიისთვის ცნობილია ეს ფაქტი და უკვე დაგეგმილია ღონისძიებები, რომ გამოსწორდეს ორშაბათამდე აღმოფხვრილი იქნება ეს პრობლემა. ანუ ისევ ის კონტრაქტორი ფირმა გამოასწორებს სამუშაოებს და აღადგენს დაუბრუნდება პირვანდელ სახეს. სოციალური უპასუხისმგებლობა თუ შესაბამისი სამსახურების არასათანადო რეაგირება. ფალიაშვილის ქუჩის მიმდებარედ არსებული სკვერის სისტემატური დანაგვიანების შესახებ ქრონიკას მოქალაქეები არაერთხელ დაუკავშირდნენ. დღეს სოციალურ ქსელში, კერძოდ რუსთავის ყველაზე აქტიურ ჯგუფში მოქალაქემ აღნიშნულ სკვერში არსებული ვითარების ფოტომასალა კრიტიკული ტექსტით განათავსა. ქრონიკა დაინტერესდა, რატომ არის ფალიაშვილის მიმდებარე სკვერი მუდმივად პრობლემური ლოკაცია დანაგვიანების კუთხით და როგორია საკითხთან დაკავშირებით რუსთაველების სოციალური პასუხისმგებლობა. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. ფალიაშვილის ქუჩის მიმდებარედ საყოფაცხოვრებო ნარჩენებით დაბინძურებული სკვერის ფოტოები კრიტიკული წარწერით რუსთავის მოქალაქემ ქალაქის ყველაზე აქტიურ ჯგუფში რუსთავი გაავრცელა. ფოტომასალაზე დართულ პოსტში მოქალაქე აღნიშნავდა, რომ რუსთავის დასუფთავების სამსახური ტერიტორიას სისტემატურად ასუფთავებს, თუმცა ლოკაციას თავად მოქალაქეები არ უფრთხილდებიან. მოქალაქე რუსთაველებს მეტი სოციალური პასუხისმგებლობისკენ მოუწოდებდა. იცით რა არის ჩვენი უბედურება, ჩვენი სამშობლო, ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ქართველობა, ჩვენი ტრადიცია და ჩვენი რუსთავი, რომ ჩვენი სახლი ზღურბლთან მთავრდება და როდესაც გარეთ გავდივართ, ეგრევე გვავიწყდება ეს ყველაფერი. ჯგუფში დადებულმა პოსტმა სოციალურ ქსელში დიდი გამოხმაურება გამოიწვია. მოქალაქეების უმეტესი ნაწილი პრობლემას საზოგადოებაში, ხოლო ნაწილი დასუფთავების სამსახურის უყურადღებობაში ხედავდა. TV4-მა საკითხთან დაკავშირებით რუსთაველების პოზიცია ქრონიკის ობიექტივთან მოისმინა. სოციალური თუ დასუფთავების სამსახურის უპასუხისმგებლობა. რუსთაველების უმეტესი ნაწილი პრობლემას საზოგადოების არასათანადო დამოკიდებულებაში ხედავს. რა თქმა უნდა საზოგადოებასაც მოეთხოვება, რომ არ დაყარონ მაგალითად. ჩვენ თუ არ დავიცავით ჩვენი ქალაქი, სხვა
პირველ რიგში ჩვენ უნდა ვიწვევთ ჩვენი ქალაქი. პირველ რიგში ჩვენ ვანაგვიანებთ აქაურობას და შემდეგ მერიამ უნდა მოაწესრიგოს ეს. მაგრამ რა ვიცი, ჩემი აზრით ჩვენ უნდა ვიზრუნოთ ამაზე. თვითშეგნება და აზროვნება იმისა, რომ არ დავანაგვიანოთ და რავი, ალბათ ცივილიზებულ სამყაროში ცხოვრობთ და არა ისე მე-19 საუკუნეში, როცა გვინდა, რასაც გვინდა, რომ ვისროდით აქეთ-იქით. პირველ რიგში ურნები არ უნდა დავტეხოთ. მეორე რიგში ნაგავი არ უნდა დავყაროთ, როცა ურნა არის 2 მეტრში, სადღაც არც კი. ორი ფეხის ნაბიჯზე. იმიტომ რომ რაცა ძალიან ბევრი გაკეთდა რუსთავში ეს ურნები, მაგრამ მეორე წუთში ისევ აფუჭებენ და რავი რა აზრი აქვს მას. თვითონ ადამიანებმა არ უნდა იმასთან, უნდა მოურთხიდე ყველაფერი კი არ უნდა გადაყაროთ. და ამას პასუხებელი რა თქმა უნდა მერია უნდა იყოს კონტროლი და მაგაზე. ეზოებში რომ მოისწრო და გადაყარო ყველაფერი გრო ხარ შეიძლება. თვითშეგნებამდე უნდა იყოს მისული, არ უნდა დაყარონ ქუჩაში ნაგავი. თუ ყრია კიდე არ არიან დამგველები, შაბათობა უნდა გავაკეთოთ და გავასუფთავოთ, სხვა რას ვიზავთ. სისუფთავე უნდა დაიცვან და არ უნდა დავანაგვიანოთ. მეტი რა უნდა გავაკეთოთ, უნდა გაუფრთხილდეთ, რომ იყოს სისუფთავე და ჩვენ თვითონ არ უნდა დავყაროთ ნაგავი და არ უნდა დავანაგვიანოთ. ქრონიკა საკითხთან დაკავშირებით სუფთავების სამსახურს დაუკავშირდა. როგორც რუსთავ სერვის ცენტრში აცხადებენ, სამსახურისთვის კონკრეტული ლოკაციის ხშირი დანაგვიანების ფაქტი უცხო არ არის და სუფთავების სამსახურში ირწმუნებიან, რომ ქალაქის და მათ შორის ფალიაშვილის მიმდებარედ არსებული სკვერის დასუფთავება ყოველდღიურად დილის საათებში ხდება. აღნიშნული პრობლემური საკითხი, რომელიც ეხება ფალიაშვილის სკვერის დასუფთავებას, ეს საკითხი ჩვენთვის ცნობილია და ეს ტერიტორია პრობლემატურ ტერიტორიას წარმოადგენს. აღნიშნულ ტერიტორიაზე რამოდენიმე დღის წინ მოხდა დასუფთავება იმ ტერიტორიის იმ ადგილის, სადაც დაყრილი იყო ეს საყოფაცხოვრებო ნარჩენი. ქალაქზე ზრუნვა თითოეული რუსთაველის უფლება და მოვალეობა. ქვემო ქართლის გუბერნატორმა შოთა რეხვიაშვილმა მარნეულის მუნიციპალიტეტში მოსახლეობასთან შეხვედრები დაასრულა. შოთა რეხვიაშვილი დღეს ქალაქ მარნეულში, სოფელ ალგეთში, კაპანახჩისა და ყიზილაჯლოში იმყოფებოდა, სადაც ადგილობრივი ხელისუფლების პირველ პირებთან ერთად მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებს გაეცნო და მოსახლეობას შეხვდა. დღეს მოსახლეობამ შეხვედრაზე მთავარ პრობლემად საყოფაცხოვრებო ნარჩენებისთვის განკუთვნილი ურნების არ არსებობა და მიუსაფარი ცხოველები დაასახელა. ქვემო ქართლის გუბერნატორი რეგიონის მასშტაბით შეხვედრებს უკვე სხვა მუნიციპალიტეტებშიც გეგმავს. შეხვედრის მიზანს მოსახლეობასთან პირისპირი კომუნიკაციით პრობლემის იდენტიფიცირება და მათი საჭიროებების გაცნობა წარმოადგენს. მხარის პირველი პირის თქმით, მისთვის მნიშვნელოვანია მოსახლეობის აზრი და ის ყველა სოფელს ეწვევა, რათა მოსახლეობისგან თავად მოისმინოს პრობლემური საკითხები და შემდგომ უკვე მათი საჭიროებების გათვალისწინებით მოხდეს ბიუჯეტის დაგეგმვა და პრიორიტეტების განსაზღვრა. გამოიკვეთა და გამტკიცდა ჩვენი მოსაზრებები, რომ წყალთან დაკავშირებით არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები და სწორად დაგეგმილი. ალგეთის თემში 4,5 მილიონი ლარის პროექტია, რომელიც სრულად მოაწესრიგებს წყლის პრობლემას. გავიარეთ მარნეულში და ვნახეთ, ვიხილეთ საკმაოდ მასშტაბური სკოლის მშენებლობა, დამაკავშირებელი გზა ალგეთი წითელი ხიდის. ჩვენ ამ შეგროვილ მასალას და მიღებულ ინფორმაციას გაუკეთებთ სწორ ანალიზს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ თუ ადგილობრივად არის რაღაც გადასაწყვეტი, მივიღებთ ზომებს, თუ არა და სისტემურად აი ამ ანალიზის შედეგად ჩვენ გვექნება ძალიან საქმიანი საუბრები ცენტრალური ხელისუფლების სახელმწიფო უწყებებთან შესაბამისთან. თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტის შემდეგ სოფლებში მოხისი, ნავთიანი, ღვევი, შამთა, ვანათი, დრე, ერტისი, ასურეთის აგარაკები, მისასვლელი გზები გრეიდერის საშუალებით მოწესრიგდა. შიდა საუბნო გრუნტიანი გზები მოწესრიგდა აგრეთვე დაბა მანგლიში და სოფელ ალგეთში. მუნიციპალიტეტის მერის ცნობით პარალელურად გასუფთავდა არსებული და მოეწყო ახალი სანიაღვრე არხები. სამუშაოები დაგეგმილია მუნიციპალიტეტის სხვა დასახლებულ პუნქტებშიც. სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია თეთრი წყარო წყალი ახორციელებს.
ახალი სასწავლო წელი იწყება და შესაბამისად ბაზრებში, მაღაზიებსა თუ დიდ და პატარა სავაჭრო ცენტრებში მშობლებისა და მასწავლებლების სიმრავლე შეინიშნება. ყველა მშობელს სურს აქვს თუ არა ამის შესაძლებლობა შვილის სასკოლოდ ახალი სამოსითა და საჭირო ნივთებით მოამარაგოს. ქრონიკა დაინტერესდა რა ჯდება ბავშვის სასკოლო მომზადება, რა თანხაა საჭირო იმისთვის, რომ თქვენი პატარები ახალ სასწავლო წელს ყველა საჭირო ნივთით მომზადებულები შეხვდნენ. ნახეთ გვანცა სანაიასა და შოთა რეხუიაშვილის სიუჟეტში. ახალი სასწავლო წლის დაწყებასთან ერთად მშობლებისთვის ერთ-ერთი აქტუალური თემა ბავშვებისთვის სასკოლო მომზადებაა. შესაძლებლობის მიუხედავად თითოეული მშობელი ცდილობს საკუთარი პატარა ყველა საჭირო ნივთით მოამარაგოს. თუმცა წინა წლებისაგან განსხვავებით წელს სასკოლო ნივთებზე ფასების მზარდი ტენდენცია შეინიშნება. შესაბამისად მშობლებს სასკოლო ნივთების შესაძენად შედარებით სქელი ჯიბე დასჭირდებათ. როგორც სავაჭრო ობიექტების მფლობელები აცხადებენ, ფასები მცირედით, თუმცა საერთო ჯამში საგრძნობლად მომატებულია საკანცელარიო ნივთებზე. მაგალითისთვის თუ გასულ წელს 48 ფურცლიანი რვეული შეძენა 50 თეთრად იყო შესაძლებელი, წელს ამისთვის 70 თეთრი დაგჭირდებათ. ხელი რვეული არის 12 ფურცლიანი 50 თეთრი ყეს. ესეთი. ანუ 48 ფურცლიანები გვაქვს ეს ლარიღის, ანუ პოლონურები რაც არის. არის 100 ფურცლიანები. სიტყვაზე აი ასეთი, ეს ეს ლარნახევრები ჩვენთან. Ლებრივი 48 ფურცლიანი 70 თეთრია უკვე, შარშანი იყო 50 თეთრი. არ შეიძლება ითქვას, რომ როულების ფასი საიდან სადამდე? კი, საკანცელარიო წელს გაძვირებულია საკმაოდ ყველაფერი, ფანქრები, პასტები, ფანქრები ხა ესეთი არჩევანი იწყება, აქედან ეს არის ლარიანი, არის 2 ლარიანები, ესეთი, არის 5 ლარიანი, ეს არის 4 ლარიანი და არის უკვე ესენია ძვირიანები, 8 ლარიანები. თუ გასულ წელს საკანცელარიო ნივთების სრულ სპექტრს 70 ლარის ფარგლებში შეიძენდით, წელს ამისთვის დაახლოებით 100 ლარამდე თანხაა საჭირო. ესეთი რაღაც არის, ანუ პირველკლასელების 2 ლარიანებია, ესეთი არის ასეთი ეს კრასკებია 5 ლარიანები. პასტერინიც ახლა გააჩნია, აი ყველანაირია, ლარიანი დაიწყება ეს პატარა ვედროები როა. არის 2 ლარიანები, 3 ლარიანი, 5 ლარიანი. ძირითადად სკოლაში რასაც მოიხმარენ, ეს არის 2 ლარიანი და ეს 3 ლარიანი. კალმების ფასი როგორია? 20 თეთრიდან იწყება, 20 თეთრი, ანუ ესენია 20 თეთრიანები. აი ესენია 50 თეთრიანები ასეთი. არის ლარიანი და 2 ლარიანებია ასეთები, ახლა ძირითადად ამაზე ძვირიანები ახლა არ გვაქვს. სასკოლო ჩანთების არჩევანი დიდი, ფასები კი განსხვავებულია. ჩანთების ფასი ბაზრობებზე 20 ლარიდან იწყება, თუმცა თუ უპირატესობას ხარისხს ანიჭებს, შესაძლოა სასკოლო ჩანთაში 70 ლარამდე გადახდაც დაგჭირდეთ. ბაზრობებზე წელს ტენდენციური ტყავის და ტილოს ჩანთებია. 20-დან, ჩემთან პირადად 20-დან არის ჩანთები, 45-ის ჩათვლით. აი რომ გვანახოთ მაგალითად რომ ეს არის 30-იანი, ეს არის 25-იანი. ესეც 30-იანი. რომელ ჩანთებს ანიჭებენ უპირატესობას უმეტესად? ტილო. მაგალითად რომელია ტილო? აი ეს. და რა ფასიანია? ეს 35-ია. მართალია სკოლებში შავ-თეთრი ტანისამოსი ტენდენციური აღარ არის, თუმცა დახლებზე თეთრი და შავი ტანსაცმელი ისევ ჭარბობს. ბიჭებისა და გოგოების შარვლები 20 ლარიდან იწყება, რაც შეეხება ქვედაბოლოს შეძენა 15 ლარიდანაც არის შესაძლებელი. თუ თქვენთვის სასკოლო კლასიკური შავ-თეთრი ფორმა პრიორიტეტული არ არის, ჯინსების ფასებითაც დაინტერესდებით. თქვენი პატარასთვის ჯინსების შესაძენად 30-დან 50 ლარამდე თანხა დაგჭირდებათ. ეს არის გოგონების ჩაჩები, არის 20 ლარის ფარგლებში განაცვალე. მაქვს ასეთი მოდელი, სკოლაში ასეთებიც აცვიათ. ესენიც 20 ლარიანებია. აი ასეთები მაქვს სასკოლო შარვლები კიდევ, აი შეხედოთ. ამის ფასი მოდელებია, ეს 25 ლარი. უპირატესობას მაინც უმრავლესობა ანიჭებს შავ შარვლებს. კიდულები შავს თეთრ ზოლში. წერს მაგალითად კლეჩატებიც, აი ასეთი მოდელები გაიყიდა სკოლისთვის ყიდულობენ. ზოგი სკოლა ასეთ შარვალს აცმევს. ახალ სასწავლო წელს ახალი ფეხსაცმელებიც უხდება. ფეხსაცმლის სტილს თანამედროვე სკოლა არ ზღუდავს. შესაბამისად, დახლებზე სპორტული და კლასიკური ფეხსაცმელი თანაბარი რაოდენობით შეგხვდებათ. ფეხსაცმელების ფასი ბაზრობებზე 20-25 ლარიდან იწყება და საშუალოდ 120 ლარამდე მერყეობს. ბიჭების და გოგონების ფასი 25-დან 120 ლარამდე. მაგალითისთვის რომ გვანახოთ, აი 25 ლარიანი და შემდეგ 25 ლარიანი, აი ეს არის შვილო.
აი ესენი გვაქვს საქართველოში დამზადებული და შეკერილი ქუთაისის შეკერილი გვაქვს 100 ლარი 75 ლარი ორთოპედიულები ღირს 55 ლარიდან 100 ლარამდე აი ყველაზე ძვირიანი ფეხსაცმელი გონახეთ ბიჭების ყველაზე ძვირიანი ფეხსაცმელი ბიჭის არის აი ეს და რამდენი შეადგენს მისი ფასი ეს ღირს 80 ლარი თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ სასკოლო სახელმძღვანელოების შეძენა მშობელს აღარ უწევს, ბავშვის სასკოლო მომზადება მინიმუმ 300 ლარამდე დაჯდება. არჩევანისა და შესაძლებლობების თავისუფლება საფულის სისქეზე გადის, რადგან ბაზრობებზე და სხვადასხვა სავაჭრო ცენტრებში არჩევანი მრავალფეროვანი, მრავალფერიანი და მრავალფასიანია. რაც შეეხება სპორტის სიახლეებს. საფეხბურთო კლუბ რუსთავს ახალი მთავარი მწვრთნელი ჰყავს. უჩას ოსიაშვილის ხელმძღვანელობით გუნდმა პირველი შეხვედრა დამაჯერებელი ანგარიშით მოიგო და სატურნირო ცხრილში მე-6 ადგილზე გადავიდა. რატომ შეიცვალა საფეხბურთო კლუბმა მთავარი მწვრთნელი, როგორია უჩას ოსიაშვილის სამომავლო გეგმები და რა ცვლილებებია გუნდში ახალი მწვრთნელის პირველი ინტერვიუ ნათია შაფათავა და გიორგი მოსიაშვილი მუშაობდნენ თემაზე. საფეხბურთო კლუბ რუსთავის ახალი მწვრთნელის უჩას ოსიაშვილის დებიუტი წარმატებული გამოდგა პირველივე მატჩზე გუნდმა მნიშვნელოვანი გამარჯვება მოიპოვა. მას შემდეგ რაც ყოფილმა მწვრთნელმა გუნდი პირადი მიზეზების გამო დატოვა რუსთავი ხანგრძლივი პაუზის შემდეგ სატურნირო ცხრილში დაწინაურდა და ამჯერად მე-6 ადგილს იკავებს. როგორც უჩას ოსიაშვილი ჩვენს კამერებთან საუბრობს, ბოლნისის სიონთან გამარჯვება უკვე წარსულს ჩაბარდა და ამ ეტაპზე ეროვნული ჩემპიონატისთვის და თასის თამაშისთვის განაგრძობენ მომზადებას. ახალი მწვრთნელი იმედოვნებს, რომ გუნდი მაქსიმალურად დაიხარჯება და შედეგიან თამაშებს ჩაატარებს. პირველი ჩემი ნაბიჯი ამ თამაშზე მოგებით დასრულდა და ძალიან კარგია ეს რუსთავისთვის. თუმცა ეს უკვე წარსულია, ისტორია, ჩვენ მომავალი თამაშებისთვის ვემზადებით, ყველაფერს გააკეთებს რუსთავის გუნდი იმისთვის, რომ ყველა თამაშზე მაქსიმალურად დაიხარჯოს და რაც შეიძლება კარგი ხარისხის თამაში აჩვენოს და ასევე შედეგიანი თამაში აჩვენოს წლევანდელ ჩემპიონატში. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ როგორც ჩემპიონატში, ასევე თასის თამაში გვაქვს სათამაშოს. მე ერთი იმის თქმა შემიძლია, რომ მაქსიმუმს გააკეთებს ორივე მიმართულებით, როგორც ჩემპიონატის, ასევე თასის ჩემპიონატის რუსთავის გუნდი, რომ რაც შეიძლება მაღალ მიზნებს მიაღწიოს და რაც შეიძლება შორს წავიდეს, როგორც ეროვნულ ჩემპიონატში, ასევე თასის თამაშებზე. უჩას ოსიაშვილის საფეხბურთო კლუბის მოთამაშეებს და ყოფილ მწვრთნელს ვარლამ კილოსონიას დადები და დაბასებს და აცხადებს, რომ გუნდის შედეგები დამაკმაყოფილებელია, თუმცა თითოეულ მოთამაშეს და გუნდსაც მეტი პოტენციალი აქვს. ოსიაშვილი იმედოვნებს, რომ ეროვნული ჩემპიონატის თამაშებზე ეს პოტენციალი გამოყენებული იქნება. ამჟამინდელ გუნდს შევაფასებ მე დადებითად, ოღონდ აღნიშნავ ერთ საკითხს, რომ ამ გუნდს უფრო მეტი პოტენციალი აქვს და უფრო მეტი შესაძლებლობა, რაც გამვითარდეს და უკეთესი შედეგი აჩვენოს. შესაბამისად, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს ყველაფერი თვალნათელი გახდეს ჩვენი გულშემატკივრისთვის. ვარლამ კილოსონია, ჩემი მეგობარი, ის ჩვენი გუნდის წევრია, ჩვენთან ერთად არის. მას იცით, რომ პირადი პრობლემების გამო მოხდა გუნდის მთავარი მწვრთნელის პოსტის დატოვება, თუმცა ის ჩვენთან ერთად არის, ჩვენთან ერთად აგრძელებს მუშაობას. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, ახალი მთავარი მწვრთნელი გუნდის გაძლიერებას და სატრანსპორტო ფანჯრის გახსნისთანავე ახალი ფეხბურთელების დამატებას გეგმავს. მისი თქმით, გუნდი ცოცხალი ორგანიზმია და ფეხბურთში წარმატებისთვის აუცილებელია კონკურენტული გარემო. რუსთავს ეროვნული ჩემპიონატის დასრულებამდე 13 მატჩი და ქუთაისთან თასის თამაში აქვს შესატარებელი. მთავარი მწვრთნელი ახალი სეზონიდან სტადიონის დაბრუნებასაც იმედოვნებს. რაც შეეხება ეროვნული ჩემპიონატის თამაშები მიმდინარეობს ნოემბრის ბოლომდე, ხოლო რაც შეეხება თასის თამაშს, ეს არის 19 რიცხვში, ქუთაისთან გვაქვს ერთმატჩიანი თამაშია, გაიმართება ეს თამაში ქუთაისში და შესაბამისად გამარჯვებული გავა შემდეგ ეტაპზე. რაც შეეხება ეროვნულ ჩემპიონატი, რომელიც გრძელდება ნოემბრამდე, კიდევ ჩვენ დარჩენილი გვაქვს 13 თამაში სათამაშო, შესაბამისად უახლოესი თამაშები არის 12 რიცხვში, ასევე 16 რიცხვში, 19-ში 22-ში და 26 რიცხვში უახლოესი თამაშები ეს არის. დანარჩენი უკვე თამაშები განაწილებულია დანარჩენ ორ თვეზე, ეს არის ოქტომბერი და ნოემბერი და შესაბამისად ჩვენი მიზანი არის, რომ სწორედ ამ თამაშებზე რაც შეიძლება თავი კარგად წარმოაჩინოს. როგორც ქრონიკამ გაარკვია, უჩას ოსიაშვილის საწვრთნელო კარიერა ქუთაისის საფეხბურთო სკოლა ავაზაში დაიწყო. 2013 წელს სამტრედიის მწვრთნელად დაინიშნა. მომდევნო წელს თბილისის დინამოს მწვრთნელად დაუძახეს. 2014 წელს კი 24 წლის ასაკში საფეხბურთო კლუბი დილა ჩაიბარა.
მისი ხელმძღვანელობისას საფეხბურთო კლუბი დილა საქართველოს ჩემპიონი გახდა, თავად კი 26 წლის ასაკში ოქროს მედალი მოიპოვა. და გამოშვების ბოლოს ტრადიციულად ამინდის პროგნოზს გავეცნათ. ხვალ აღმოსავლეთ საქართველოს უმეტეს რაიონში და მათ შორის რუსთავში წუნალე ამინდის შენარჩუნდება, ქვემო ქართლის რეგიონში ჰაერის ტემპერატურა იქნება. წალკაში დღისით 20, ღამით 7 გრადუსი. 21 გრადუსამდე გათბება დღისით ჰაერით მანეში, ღამით აქაც 7 გრადუსამდე დაიძევს ტემპერატურა. რაც შეეხება თეთრი წყაროს, თეთრი წყაროში დღისით 22, ღამით 17 გრადუსი სითბო იქნება. 25 გრადუსს ვარაუდობენ ბოლნისში, დღისით ღამით 13 გრადუსამდე დაიძევს ტემპერატურა. დღისით 28, ღამით კი 16 გრადუსი სითბო იქნება მარნეულში. 29 გრადუსია ნავარაუდებით დღისით გარდაბანში, ღამით 16 გრადუსი სითბო. 28 გრადუსამდე გათბება ჩვენს დედაქალაქში დღისით ჰაერი, ღამით 16 გრადუსი სითბო იქნება, ხოლო ჩვენს ქალაქ რუსთავში დილით 29, ღამით 16 გრადუსი სითბოა ნავარაუდები. ასეთ იყო დღევანდელი დღე და ქრონიკა 20-30-ზე მე შეგახსენებ დღის ყველა სიახლის ნახვა შეგიძლიათ ჩვენს ოფიციალურ Facebook გვერდზე TV4, ასევე ჩვენს ვებ გვერდზე TV4G, მე კი ამით მომავალ შეხვედრამდე გამშვიდობებით.